ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ვლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ვლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. Რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. Ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს ტალღაზე FM 107.9 და გადაცემას ვლაპარაკობთ ყველაფერზე, რომლის წამყვანი მე ქეთევ ამბერძენიშვილი ვარ. დღეს ძალიან საინტერესო და ახალ პროექტზე ვისაუბრებთ. მრავალპროფილურ კლინიკა უნიკალ მედიში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი გაიხსნა. კლინიკის სამედიცინო დახმარების ცენტრი აღჭურვილია სრულიად ახალი ბრიგადებით ყველა მცხოვრებს ქუთაისში. შესაძლებლობა აქვს, რომ უფასოდ მოემსახუროს ეს ცენტრი. Და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს, თუ რა ტიპის დახმარებას თავაზობენ, როგორი არის მომსახურების ცენტრი, რა თქმა უნდა, კლინიკა უნიკალ მედისთან ერთად და ჩვენ ამაში სასაუბროთ დაგვეხმარება მრავალპროფილური კლინიკა უნიკალ მედის დირექტორი ბატონი კობა ახვლედიანი, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო კობა. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელებს, მოგესალმებით ყველას. ბატონო კობა, ხო, ძალიან საინტერესო სიახლე არის ქალაქში. გარდა იმისა, რომ ზოგადად ჩვენს ქვეყანაში არსებობს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი 112, უკვე რამდენიმე დღეა, რაც ქუთაის შემატა ახალი სასწრაფო დახმარების ცენტრი. და რამ განაპირობა ეს? რატომ გადაწყვიტეთ, რომ თქვენ შეგექმნათ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი? განმეორდები ისევ და ისევ მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს, გისურვებთ წარმატებას. აღნიშნული პროექტის განხორციელება უპირველესობას განაპირობა იმან, რომ საჭირო იყო მოქალაქეებიდან იყო ხშირი მომართვიანობა, რომ ოთავსებულიყვნენ ჩვენს კლინიკაში და მიიღოთ ის სერვისები, რაც ჩვენთან არის. აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით, რომ შეგვექმნა ეს სასწრაფო სამედიცინო ცენტრი, რომ მოქალაქეები დამარტივებული წესით მოხვდნენ ჩვენს კლინიკაში აღნიშნული სერვისის მისაღებად. აღნიშნული სერვისი შეიქმნა სულ რამოდენიმე დღე არის და ამ ყველაფერთან დაკავშირებით მომსახურეობას გაუწევს მოქალაქეებს ჩვენი კლინიკის მაღალპროფესიული სამედიცინო პერსონალი, ასევე აღნიშნული ავტომობილი, რომელიც აუწევს მომსახურებას მოქალაქეებს, აღჭურვილი არის უმაღლეს ტექნოლოგიით სრულიად. ასევე აღნიშნული ზარები იქნება უფასო. ხო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იცოდნენ ჩვენმა მოქალაქეებმა. დიახ, დიახ. სატელეფონო ზარი იქნება უფასო, რა თქმა უნდა. ასევე ყველა ის სერვისი, რაც გამოძახების შემთხვევაში იქნება, ეს ბინაზე თუ საზოგადოებრივ სივრცეში თუ ასე შემდეგ, ყველა მომსახურება იქნება უფასო. ადგილზე მოხდება. ბატონო კობა, ვიდრე ასე გავაგრძელებ ჩვენ საუბარს, მე შიგადაშიგ კითხვებს დაგისვამთ ხოლმე, ხო? ნუ ვიცით, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარება არამხოლოდ თქვათ მას გადაჰყავს კლინიკაში, არამედ ბინაზეც თქვენ ახსენეთ, ხო? ბინაზე მომსახურებაც არის. აი ამ შემთხვევაში, როცა ბინაზე ემსახურებიან და არ არის საჭიროება გადაიყვანონ, ამ შემთხვევაშიც უფასო არის ეს მომსახურება? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველა, აბსოლუტურად ყველა ხარჯი, რაც იქნება, ეს იქნება ადგილზე დიაგნოზირება, ეს იქნება მედიკამენტური მომსახურება თუ ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველაფერი იქნება უფასო, მაგრამ თუ კი გახდება საჭიროება იმისა, რომ პაციენტი უნდა მოხდეს კლინიკაში, ის აუცილებლად მოხდება ჩვენს დაწესებულებაში და მოხდება კლინიკა უნიკალ მედში. კი, რომ ვუთხრა ჩვენს რადიო მსმენელებს, რა ნომერზე უნდა დარეკონ, რომ? დიახ, ჩვენი კლინიკის სამედიცინო ცენტრის ტელეფონის ნომერი არის 0431-300-112. ხო, ადვილად დასამახსოვრებელია. საკმაოდ ადვილი არის. 0431-300-112, ეს გახლავთ ნომერი, რომელიც სურვილი შემთხვევაში და საჭიროების შემთხვევაში უფრო სწორად თქვენ უნდა აკრიფოთ იმისთვის, რომ უნიკალ მედის სასწრაფო სამედიცინო დახმარება გამოიძახოთ. ბატონ კობა, გასაგებია, თქვა, გამოიძახა ადამიანმა ქუთაისის მასშტაბით, ჯერჯერობით ასე ვთქვა, და აუცილებელი გახდა გადაყვანა. ხო, თქვენ ბრძანეთ, რომ მანქანა, რომელიც ყავთ, აღჭურვილი არის სრულიად ახალი ტექნიკით, შესაბამისი აპარატურით და ასე შემდეგ, და მოვიდა უკვე კლინიკაში. რა სერვისებს თავაზობთ უკვე?
როდესაც ადგილზე მოხდება გადაწყვეტილება ექიმების აი იმისა რომ აღნიშნული პაციენტი უნდა მოთავსდეს ჩვენს კლინიკაში, ეს გაცილებით მარტივია და კომფორტულია მოქალაქისათვის და გაცილებით უკეთესი არის მის ჯანმრთელობისათვის, იმიტომ რომ საცავო დახმარების ბრიგადა მიცის უკვე რომ თუ რომ კლინიკაში უნდა მოხდეს, კომუნიკაცია მათთან უკვე შემდგარი არის, ინფორმაცია კლინიკაში მოწოდებული არის და ამის შესახებ ფაქტიურად 99% გვეცოდინება თუ რა დიაგნოზით შეიძლება შევიდეს აღნიშნული პაციენტი ჩვენს კლინიკაში, ამისათვის უკვე მომზადებული არის იმ პროფილის ექიმები, რომელიც ადგილზე ხდება იმ განადგარების, იმ აპარატურის მომზადება თუ რა დაჭირდება აღნიშნულ პაციენტებს, შესაბამისი ლაბორატორია და ფაქტიურად აი წამები შეიძლება კომუნიკაცია უკვე არის გამარტივებული. 1-2 წუთი შეიძლება დაჭირდეს ზუსტად კლინიკაში შესვლიდან პაციენტის ზუსტ დიაგნოზამდე. აი ეს არის ძალიან კომფორტული მოქალაქისათვის, ახლა მოგეხსენებათ ყველა ადამიანისათვის მნიშვნელოვანი არის ყველა წუთი და წამი, რომ სიცოცხლე და ჯანმრთელობა ყველასთვის შეუფასებელია. რა თქმა უნდა, თან მით უმეტეს თქვენთან კლინიკაში ჩვენ ვახსენეთ, რომ ეს არის მრავალპროფილური კლინიკა და ბევრი სერვისის მიღება არის შესაძლებელი, ხო, დაწყებული ის ისემიური დაავადებიდან ინსულტები, ტრავმატოლოგია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი ჩვენს რადიო მსმენელებს მაინც რომ უთხრათ, რა ტიპის მომსახურება შეუძლია შესთავაზოს უნიკალმედმა ჩვენს კლინიკაში. 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ყველა განყოფილება, ეს არის ქირურგიული, ნევროლოგია, თერაპია, კარდიოლოგია, რეანიმაცია. გარდა ამისა ჩვენს კლინიკაში საკმაოდ რთული ოპერაციები კეთდება, რომელიც ძალიან წარმატებითაც ტარდება და ყველა და უმრავლესობა და აბსოლუტურად ყველა მოქალაქეები ძალიან დიდ მადლიერებას გამოხატავენ. ესეთი ოპერაციები შეიძლება იყოს ტრავმატოლოგია, ნეიროქირურგია და ასე შემდეგ. ხო, მრავალი სახის და გარდა იმისა, რომ ოპერაციული, გარდა ამისა ამბულატორიული მკურნალობაც შესაძლებელი არის თქვენთან და რა თქმა უნდა, ამბულატორიულად მოქალაქეები მოგმართავენ, რეგულობენ შესაბამის სერვის დანიშნულებას და საკმაოდ მადლიერებასაც გამოხატავენ. კი ბატონო, ჩვენ მინდა აღვნიშნო, რომ გარკვეული პერიოდის წინ მიუძღვენით რადიოგადაცემათა სერიას სწორედ უნიკალმედის აი სერვისებს, რომელიც თქვენთან არის კლინიკაში დანერგილი და ძალიან ბევრი რადიომსმენელი დადებითი გამოხმაურებით იყო ხოლმე ყოველთვის, რომ უნიკალმედში მიღებული კვლევები და ასე შემდეგ მათთვის იყო აბსოლუტურად მისაღები დამაკმაყოფილებელი და ძალიან მადლიერებასაც გამოხატავდეთ. და გარდა ამისა, მოდი ჩვენ ვისაუბროთ ასევე იმ სამედიცინო ექიმებზე და სამედიცინო პერსონალზე, რომელიც თქვენთან არიან. ცნობილია, რომ ძალიან ესეთი აკადემიური ხარისხის სამედიცინო პერსონალი არის, გარდა ვინც ერთია, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების პერიოდში გაუწევთ მათ, ხო, პირველად დახმარებას, გარდა ამისა ამბულატორიულადაც. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი სიცოცხლე შეუფასებელია და როდესაც იღებ პასუხისგებლობას იმისათვის, რომ მას მის ჯანმრთელობაზე იზრუნო და ხაზი გაუსვა, რა თქმა უნდა, აქ აუცილებელია ის, რომ ყველა თანამშრომელი ეს ექიმი იქნება, ექთანი იქნება თუ ასე შემდეგ სხვა დანარჩენი პერსონალი, ყველანი აბსოლუტურად პროფესიონალები არიან, იქიდან გამომდინარე, რომ მათ გათავისებული აქვს და იციან ის პასუხისგებლობა, რომ ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა აბსოლუტურად შეუფასებელი არის. კი ბატონო, ახლა მოდის ცოტა ისეთი სეზონი, ხო, ზამთრის სეზონი მოდის, რომელიც უფრო მეტ რისკებთანაა დაკავშირებული. ვირუსები არის, ხო, ათასნაირი, თუ კი მოთოვა, ამ შემთხვევაში კიდე ტრავმული დაავადებები ჩვენს ხოლმე თავს. მე ვიცი, რომ თქვენთან კლინიკაში ძალიან კარგი ტრავმატოლოგიური სერვისები აქვს. ხო, ჩვენს კლინიკას საკმაოდ კარგი ექიმი ყავს, ტრავმატოლოგი ბატონი გიორგი ფუტკარაძე, რომელიც სხვა ზევერაფერს ვერ ვიყურებ, გიორგი ექიმზე ნამდვილად მინდა ვთქვა ყოველივე კარგი, რაც შეიძლება მის პროფესიონალს შეეხოს, მის სფეროს შეეხოს და ყველა ჯანმრთელობას უსურვებ, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში მაქვს აბსოლუტური მიზეზიც, მაქვს ამბიციაც იმისა, რომ ბატონი გიორგი რეგიონში ერთ-ერთი პირველი ექიმია.
Kibatano, da, sakmaut ishte motkhonadi, kimits minda gitkhrat, kibatano. Rats aseve siakhli aris chventan imeretis regionshi zogadat da me rogorts vitsi mzardi motkhovnebi aris. Uko es ari plastikuri kirurgiis mimartulebit, imitoro imitoro zalian bevri adamiani ma daiqo uko sargebloba amiti da chventan klinikashi zalian kargi ekimi aris da ბევრი ადამიანიც მოვიდა მასთან მე ჩვენ მქონდა სხვათაშორის ამაზე გადაცემა ეს ისე ლირიული გადახვევის სახით აღნიშნე ხოლმე ახლა რაც შეეხება კიდევ იმ თემებს რომელიც ვთქვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მომსახურებას უკავშირდება და იმიტომ რომ მათ განსაკუთრებული საჭიროებები აქვთ ყოველთვის და განსაკუთრებულად ჭირდებათ ვთქვათ ექიმის დახმარება და ასე შემდეგ ამასთან დაკავშირებით დიახმარგას Maxakme da gavshirebit khar ori ode sitqit mogaxsenebt rom ramodenime dghis tsin gavaponobet memorandumi shezguduli shesazleblobebis kone pirebtan sazogma asotsiatsiastan da matvis komfort ikneba is rom mati mobzanebis shemtkhovashi tuki adamiani magalitat aris shezguduli shesazleblobis pirobitat mas ar sheudzlia saubari mas davteba chventan რა თქმა უნდა ეს იქნება წინასწარ შეტყობინებით, რომ წინასწარ გავაგებინებს მობზალება და დახვდება მას ჟესტებით მოსაუბრე პიროვნება, რომელიც და პირველი კლინიკა ხართ, ვინც ამას დიახ, პირველი კლინიკა ვარ, რომელიც გაუწევს აღნიშნულ მოქალაქეებს გიდობას შემოსვლიდან, ვიდრე ის ბოლო სტადიამდე კლინიკას არ დატოვებს. გარდა ამისა, როდესაც შეზღუდულ შესაძლებლობის პირებს გადაადგილების პრობლემა ექნება, დახვდება პიროვნება, რომელიც მას დაეხმარება და ამ საკითხს დააძლევინებს. გარდა ამისა, დაგეგმილი არის ასევე ძალიან პრობლემატური არის ესეთი პირებისათვის, განსაკუთრებით ქალბატონებისათვის, მათი მომსახურება და იგეგმება გინეკოლოგიური კაბინეტი, რომელიც მართლა ძალიან პრობლემაა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და რეგიონში შეიძლება ითქვას არც არის და იგეგმება აღნიშნული ინფრასტრუქტურის განვითარება და აუცილებლად განვითარდება ეს ხაზით. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ სხვადასხვა მიმართულებით ტარდება ხოლმე კვლევები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საჭიროებებისთვის და ნომერ პირველი საკითხი, რომელიც დადგა შეზღუდული შესაძლებლობის და განსაკუთრებული საჭიროების მქონე ქალებისთვის, სწორედ ეს იყო გინეკოლოგიური კაბინეტის არარსებობა ქუთაისში და მისი საჭიროება. ხო, მიუხედავად იმისა, რომ კი, სავარძელი, დიახ და ის ადაპტირებული უნდა იყოს ყველანაირად იმისთვის, რომ ადამიანებმა მიიღონ სრულფასოვანი მომსახურება და გამოკვლევა. და ასევე მნიშვნელოვანი არის აი ამ სასწრაფო სამედიცინო გადაუდებელი სერვისის შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც რა თქმა უნდა ისევე როგორც ნებისმიერი მოქალაქისთვის რა თქმა უნდა პირიქით როდესაც გაფორმდა მემორანდუმი ჩვენ შორის ერთ-ერთი საკითხი დაისვა რომ მართ გადაადგილების პრობლემაც აქვს და ჩვენ ამ საკითხს ყოველ მხრივ მოუხსნით და ინფორმირებულები არიან იმის შესახებ რომ ჩვენ ყავს შესაბამისი სასწრაფო დახმარების ავტომობილი რომელიც დიახ მიაკითხავთ საჭიროების შემთხვევაში გაუწევთ რა თქმა უნდა ადგილზე სამედიცინო დახმარებას და საჭიროების შემთხვევაში კიდევაც გადმოიყვანს ჩვენს კლინიკაში. აჰა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. რომელიც ბოდიში შეგაწყვეტნებთ აღნიშნული ავტომობილი ადაპტირებული არის შესაბამისი ინფრასტრუქტურით მათთვის. კი, ეს ძალიან კარგია. ბატონო კობა, ასევე მაინტერესებს სხვა თქვათ რა ტიპის სოციალური პასუხისმგებლობა აქვს კიდევ თქვენს სამედიცინო ცენტრს, რომ მაგალითად სხვა ტიპის სოციალურად დაუცველი ადამიანების ჯგუფების მოწყვა ჯგუფებისთვის და ასე შემდეგ ახლა ვაპარაკეთ ეს შემოპირებს. დიახ, აღნიშნული მემორანდუმი არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ეს ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს და მათთვის ეს კომფორტი იქნება. რა თქმა უნდა, თუკი კომფორტი არის მოქალაქე, სადაც კომფორტია იქ მიდის. გარდა ამის აუცილებლად ყოველ თვეში ერთხელ შესაძლებელია ორჯერაც განხორციელდება აქციები. ეს აქცია იქნება უფასო. ყველა ის კონსულტაცია რაც იქნება დამატებითი კვლევები და ასე შემდეგ ეს იქნება მათთვის უფასო. Ну შემდეგ განხორციელების შემთხვევაში თუკი შემდეგი დაჭიდება მათ
კორნალობა ეს სხვაა. ეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს თუ სოციალურად დაუცველ ადამიანებს. არა, ამ შემთხვევაში მხოლოდ ვისწრო, სადაც მემორანდუმი გაფორმდა. გარდა ამისა, ჩვენ მემორანდუმი გვაქვს ვეტერანთა კავშირთან გაფორმებული. დიახ. და ხშირად ეხა წინათვეშიდაც იყო აქცია და აქციის პარლებში ხდება ყველა ამ ვეტერანთა კავშირის წევრების გამოკვლევა და საჭიროების შემთხვევაში ხო დანიშნულების მიცემა მკურნალობა და ასე შემდეგ. ახლა რა საინტერესოა, არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო და კარგი კატეგორია, ეს არიან ბავშვები. აბა როგორ ახარც ხდება სამწუხარო ჯერჯერობით ბავშთა სფერო ჩვენთან არ არის. არ არის, მაგრამ თქვათ გაქვთ გეგმაში აუცილებლად, რა თქმა უნდა, არა მარტო ბავშთა სფერო, ის სფერო, რომელიც წეგან ჩამოთვალე და იმ ჩამონათვალე სამედიცინო დახმარება არ არის ყველა სფეროს განვითარება და გაზდა გვინდა. კი ბატონო, ძალიან კარგი. მოდით ახლა ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ მაინც ჩვენს რადიო მსმენელებს უფრო კარგად, მკაფიო და დასამახსოვრებელი რომ იყოს მათთვის, კიდევ გაუმეოროთ რომ უნიკალმეთში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი გაიხსნა. ეს არის 24 საათიანი მომსახურების ქუთაისის ყველა მცხოვრებისთვის ხელმისაწვდომი იქნება. კი ბატონო, და ნომერი რომელზეც უნდა დარეკონ საჭიროების შემთხვევაში ეს არის 0431-312. 312 და ძალიან მალე გაჩნდებიან უნიკალმედის. როგორ ქვია? უნიკალმედი ქვია ამ სასწრაფო სამედიცინო. დიახ. ან რო დარეკავენ როგორ უნდა იკითხონ სასწრაფო უნიკალმედი, ესე არის. პირდაპირ ამ ნომერზე აღარც უნდა კითხვა. არა, ავტომატურად არ დაჭიდებათ, მაგრამ ეს გახლავთ კლინიკა უნიკალმედის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი. კი. მასთან არსებობს. კი, ბატონო, და იმ შემთხვევაში თუ კი მას ჭირდებათ მხოლოდ ბინაზე მომსახურება, მოემსახურებიან მხოლოდ ბინაზე, თუ კი საჭიროება იქნება იმის, რომ გადაიყვანონ კლინიკაში, ამ შემთხვევაში გადაიყვანენ მხოლოდ ჩვენს კლინიკაში. კლინელოდ, დიახ, მხოლოდ კლინიკა უნიკალმედში. ძალიან საინტერესოა, მინდა წარმატებები გისურვოთ, მინდა ბევრი მადლიერი პაციენტი და გამოჯანმრთელებული პაციენტი გისურვოთ და წინსვლა და გაფართოება თქვენს არაჩვეულებრივ კლინიკას. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რა მსმენელებს, რომ მრავალპროფილური კლინიკა უნიკალმედის დირექტორი კობა ახვლედიანი გვსტუმრობდა და ჩვენ საუბრობდით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ახალ ცენტრზე, რომელიც 24 საათის განმავლობაში ქუთაისში მცხოვრებ ყველა ადამიანს მოემსახურება. ზარი არის უფასო და მომსახურებაც არის უფასო სასწრაფო სამედიცინო დახმარების. იმ შემთხვევაში კი თუ დაგჭირდებათ კლინიკაში გადაყვანა, აქ შემდგომ უკვე ალბათ გაერკვევით და გაგარკვევენ რა და როგორ იქნება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ რადიო მსმენელებს მომდევნო გადაცემის ფორმატში შევხვდებით თქვენს მენთ რადიო ძოლქალაქს ტალღაზე FM 107.9. ლაპარაკობთ ყველაფერზე. ლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ლაპარაკობთ ყველაფერზე. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე. ძველი ქალაქის ეთერში. FM 107.9.